ჯემალ ანანიძის თანამდებობიდან გადადგომის მოთხოვნა დღეს საკრებულოს ბიურომ განიხილა და უჭერს თუ არა საკრებულო მხარს ჯემალ ანანიძის მერობიდან გადაყენების საკითხს პოზიცია დღეს მხოლოდ ფრაქცია მაჟორიტარმა დააფიქსირა. ფრაქციის წევრები ქალაქის თავის განაცხადის მხარდაჭერას არაპირებენ. პოზიციის წინასწარ დაფიქსირების კატეგორიული წინააღმდეგია ნაციონალური მოძრაობის ფრაქციებიც. ადგილობრივი თვითმართველობის შესახებ საქართველოს ორგანული კანონის მიხედვით მერს ნიშნავს და ათავისუფლებს საკრებულოს თავმჯდომარე. საკრებულოს წევრთა თანხმობით, თუმცა სხდომამდე პოზიცია არც ირაკლი ჩავლეიშვილმა გამოხატა. დავით რობაქიძის პოზიციასთან დაკავშირებით კი იგი ამბობს, რომ მთავარია უწყებას პროფესიონალი კადრები ყავდეს. შეგახსენებთ, რომ ლეიბორისტული პარტიის აჭარის ორგანიზაციის თავმჯდომარემ გუშინ მაცნესთან საუბარში ანანიძე ჩავლეიშვილს შორის ფარულ გარიგებაზე ისაუბრა, რომლის თანახმადაც მერიაში საკადრო ცვლილებების ხარჯზე მოქმედი მერის ადგილს შეინარჩუნებს. მერის გადაყენების საკითხი კენჭისხეზე ხვალ დანიშნულ სხდომაზე დადგება. მე ადამიანებს არ ვასწავებ რაღაც წარმომავლობის და ვთქვათ პარტიული ნიშნის. მთავარი არის ჩვენთვის დღეს სტაბილურობა და იმ ადამიანებმა, ქართული ოცნების წარმომადგენელი თუ არის კვალიფიციური, ქართული ოცნების წარმომადგენელი აუცილებლად მიიღებს სამუშაო ადგილს და თუ ვთქვათ სხვა ადამიანი არის უფრო კვალიფიციური, ის ადამიანის მიიღებს იმ ადგილს და იმუშავებს იმ ადგილს, სადაც მუშაობს. მე ვარ ამ შემთხვევაში ერთ-ერთი წევრი, ხვალ აუცილებლად ჩემ პოზიციას დავაფიქსირებ და საკრებულოს აქვს სული თავისუფლება ამ გადაწყვეტილების მიღების დროს. მაშინ როცა ქალაქის მერს ყველა ფუნქცია ჩამოართვეს, ესე რომ ვთქვათ და ერთ-ერთი და ესე ვთქვათ ოდიოზური ფიგურა ბათუმის თვითმმართველობაში გახდა საკრებულოს თავმჯდომარე. ამის ფონზე ბუნებრივია მე არ გამკვირვებია ჯემალ ანანიძის განცხადება გადადგომის თაობაზე და მოტივაცია ჩემი აზრით ჯემალ ანანიძის ესე ვთქვათ განცხადების დაწერის რა თქმა უნდა იყო ის. ჩვენი ფრაქცია კონსულტაციის შედეგად, მათ შორის ქალაქის მერთან კონსულტაციის შედეგად, ხოლმე დააფიქსირებს საკუთარ პოზიციას. ჩვენ არ ვეთანხმებით ბატონი მერის ჯემალის გადადგომას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დღევანდელ დღეს ჯემალ ანანიძის ყოფნა ალბათ გაცილებით უფრო მომგებიანი იქნება ქალაქისთვის და ამ გარდამავალი პერიოდისათვისაც და ქალაქელებს, ჩვენს თანაქალაქელებს 2014 წლისათვის მიეცემათ საშუალება უფრო დემოკრატიული პრინციპით აერჩიონ ის ქალაქის თვითმმართველობა და შესაბამისად ქალაქ ბათუმის მერიც.